ქართულ ოცნებაში ამ დრომდე ელოდებიან პასუხს შეერთებული შტატების საელჩოდან სავარაუდოდ უახლოეს საათებში უნდა გაირკვეს შეხვდება თუ არა ჰილარი კლინტონი პირისპირ ბიძინა ივანიშვილს. კოალიციის პრესსპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით ქართულმა ოცნებამ ამერიკის საელჩოს ოფიციალური წერილი გაუგზავნა, სადაც ივანიშვილისა და კლინტონის შეხვედრაზე იყო საუბარი. ჩვენ თხოვნით მივმართეთ ამერიკის საელჩოს, რომ ასეთი შეხვედრა გაიმართოს და მე ვფიქრობ დღეს ბოლომდე ცნობილი გახდება თუ კოალიცია რა ფორმით, რა ფორმატით, რა შემადგენლობით შეხვდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ქალბატონ ჰილარი კლინტონს.